თბილისსა და მოსკოვის დიალოგის ახალი ფორმატი ხვალ ჟენევაში ზურაბ აბაშიძისა და გრიგორი კარასინის პირისპირ შეხვედრა შედგება. საქართველოს პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ორი ქვეყნის ურთიერთობების ნორმალიზების გზებზე იმშელებენ. დეტალები შვეიცარიიდან ჩვენი კორესპონდენტი სანდრო ჯუფალაგიანი ისაუბრებს. დიახ, ზურაბ აბაშიძის და გრიგორი კარასინის შეხვედრა ხვალ გამართება. ეს იქნება კომუნიკაციის და პოლიტიკური დიალოგის ახალი არხი. ეს განცხადება ზურაბ აბაშიძემ, საქართველოს პრემიერ-მინისტრის სპეციალურმა წარმომადგენელმა, ჩვენთან საუბრისას რამდენიმე წუთის წინ გააკეთა. აბაშიძის ჩაწერა ჩვენ საქართველოს წარმომადგენლობაში ჟენევაში მოახერხეთ. რაც შეეხება დღის წესრი, ის განსაზღვრული არ არის, თუმცა ზურაბ აბაშიძე არ გამორიცხავს, რომ საუბარი შეეხოს ეკონომიკურ თემებს, ასევე რუსეთის მხრიდან სავიზო რეჟიმის გაუქმებას. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ზურაბ აბაშიძის კომენტარი. ალბათ თუ იქნა ამის საშუალება და დრო, ალბათ სხვა თემებსაც შევეხებით, აი ეკონომიკურ, სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს, რაღაც ჰუმანიტარული პრობლემებიც არის. ბატონმა ლავროვმა ახსენა, რომ რუსეთი მზად არის აღადგინოს სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები საქართველოსთან, პირდაპირი საჰაერო მიმოსვლა მანამდე გაკეთდა, განცხადებებიც, რომ ქართული პროდუქცია, კერძოდ ღვინო, უნდა დაბრუნდეს რუსულ ბაზარზე, მაგრამ ჯერ კონკრეტულ ნაბიჯებს ვერ ხედავთ ჩვენ გარდა განცხადებებისა, და ეს შეიძლება იყოს ხვალინდელი განხილვის თემა. თუმცა მე ვფიქრობ, რომ მაინც ხვალინდელი დღე მთლიანად დაეთმობა აი ამ იდეის, ასე ვთქვათ, აი ამ ახალი ფორმატის შექმნის დეტალების განხილვას. თუ კი დაიწყება რაღაც პროცესი რუსეთთან ახალი ურთიერთობისა, ეს იქნება რთული პროცესი, ხანგრძლივი პროცესი და საკმაოდ რთული, ასე რომ აი ამას მინდა ხაზი გაუსვა, რომ აი ზედმეტი მოლოდინები ამ შემთხვევაში არ უნდა გქონდეს. საუბარი შეხვედრაზე არ იქნება აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის თემაზე. ეს უკვე გრიგორი კარასინის განცხადებაა. მისი ჩაწერა ჩვენ ჟენევის მოლაპარაკების მორიგი რაუნდის დასრულების შემდეგ მოახერხეთ და შეგვიძლია მოვისმინოთ ეს კომენტარი. ჩვენ ემზადებით ამ შეხვედრისათვის, პოზიტიური განწყობა გვაქვს. ფიქრობ, შესაძლებობა გვექნება რამდენიმე სფეროში ურთიერთობის ნორმალიზებას მიოღწიოთ. შეხვედრაზე ყველანაირი წინაპირობის გარეშე მივდივართ. ზურაბ აბაშიძეს კარგად ვიცნობთ, დავიჯდებით და განვიხილავთ ყველა სფეროს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გრიგორი კარასინის და ზურაბ აბაშიძის შეხვედრა ხვალ გამართება, სავარაუდოდ დღის პირველ ნახევარში, თუმცა ის დახურულ რეჟიმში წარიმართება და უკვე კომენტარების ჩაწერას ჩვენ სავარაუდოდ მისი დასრულების შემდეგ შევძლებთ.